მოგესალმებით. დღეს გვექნება განსხვავებული გაკვეთილი. გაჩვენებთ როგორ შევქმნი ეს ნამუშევარი. არ დაგავიწყოთ, გამოიწეროთ ჩემი რხით და დააჭიროთ ზარის ხილაკს. დავიწყებ ხატვას პირველ რიგში. ეს იქნება უბრალოდ მონახაზი, რაზედაც შემდგომ უკვე ავაგებ თიხით, პოლიმერული თიხით იგივე ფორმას და უბრალოდ რომ იყოს მარტივი და ხელით არ ხატო, ამისთვის გამოვიყენებ სწორედ ამ თაბახის ფურცელს. ეს შეგიძლიათ თქვენ უკვე ისეც დახატოთ, დაუშვათ. ესე ძალიან მარტივი ფორმაა. მექნება უკვე აი ესე ესე ანუ რაღაცნაირად უნდა მოახერხო რომ გამომივიდეს პოლიმერული თიხით ვძერწავ გამოვძერწავ დღეს პირველად ადრე ვძერწავდი ბავშვობაში სამხატვრო სკოლაში დავამთავრე და იქ მქონდა ძერწვის გაკვეთილები, მაგრამ იმის შემდეგ აღარაფერი აღარ მიძერწია შესაბამისად ცოტათი ნერვიულობ ეს თავი უფრო წვრილი უნდა ქონდეს და ნუ ის კარტი აქ ამოწეული მექნება თავს ცოტა ესე მივმართო ესე გავამუქებ ამ კონტურებს და აქ გავაკეთებ კლანჩს ესეთ მარტივი ფორმით ეს აქეთაც გამოვჩენ ესე ეს პირდაპირ გადავაბავ ეს კუც აქ მექნება უკვე ესე თვალი. აი ეს არის ჩემი პოლიმერული თიხა, რომელიც შევიძინე ბიბლიაში თუ არ ვცდები სადღაც 15 წლამდე გადავიხადე. არის ესე ჩექუთვაში. პირველად უნდა გამოვიყენო და შესაბამისად ჯერ არ ვიცი როგორი ხარისხის არის, შემოთავსებულია აი ესეთი მასალა და ამას ჭირდება გამუშავება ხელში. რომ გახდეს გამკოლი და დრეკადე. ესეთი ფორმით არის. ეს უკვე უნდა კარგად დამუშავდეს ცოტა. დიდი ხანი დაჭირდება სავარაუდოდ ზელვა. რომ გახდეს კიდევ ერთხელ ამბობ დრეკადე. დავიწყებ უკვე დამუშავებას მოხაზულობის მიხედვით. ეს უფრო ნამდვილად მარტივი არის.
მოკეთ ესეც ჩემი გამომწვარი ფენიქსი. ეხლა ფრთხილად ვეცდები, რომ ავიღო ამ ფურცლიდან და გადავიტანო მუყაოზე, რადგანაც მივამაგრებ, კერა დავაწებებ. ცოტა ბოლოებში ფრთები გადამტყდა და შესაბამისად ჩამოვაჭერი. გამიპატარავდა უფრო, მაგრამ არ უშავს. აი ესე ფრთხილად ავიღებ. ისე. და ეხლა უკვე აი მუყაოზე ავამაგრებ სილიკონის წებოთი. შესაძლებელია ასევე ცხელი წებოს გამოყენებაც, ამ შემთხვევაში ხელთ მაქვს სილიკონის წებო და გამოვიყენებ ამას. წავის მეუგლიდან. ჩემი ფენიქსი დაიწყება. ეხლა დავიწყებ მის ფერში დამუშავებას. დავასხავ საღებავებს. ეხლა დავიწყებ დამუშავებას. ხედავთ კაცში რა ფერებს აწვდებ. საწყის ეტაპზე აქ შევიდან ცოტა უფრო მოგტონებს. ეს იქნება უფრო ხილია. ისე. მაგრამ ჯერ პირველ რიგში პრინციპში ჯობია დავამუშავო ფონი. ზემოდან სხვა კონტროლებს უნდა გადავიდე.